დღევანდელ რეალობაში აკადემიური და კარიერული წინსვლა არ განისაზღვრება მხოლოდ უმაღლესი განათლების მიღებით და უმაღლესი წარჩინებით. Აუცილებელია საკუთარი თავის სწორი პოზიციონირება და საკუთარი ინტერესის სფეროებში სწორი რესურსების და დროის ინვესტირება. ბაზრის კვლევის შედეგად მივხვდით, რომ საქართველოში პრობლემები რამდენიმე ნაწილად იყოფა. Პირველ რიგში ახალგაზრდები, რომლებიც სწავლობენ საჯარო სკოლებში და ის ახალგაზრდები, რომლებიც სწავლობენ რეგიონებში, მათთვის ძალიან პრობლემურია საზღვარგარეთ სწავლასთან დაკავშირებული რესურსების თავიანთი ხარჯით მოგროვება. Ასევე ის სტუდენტები, რომლებიც უკვე სწავლობენ საზღვარგარეთ, მათთვის მნიშვნელოვანია შესაძლებლობების სწორად და ეფექტურად გამოყენება. Სწორედ ამ იდეის ირგვლივ ტრიალებს ROPGATE. ჩვენს პლატფორმაზე ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი იქნება უფასო ფორმატში. Შემდეგი რესურსები: უმაღლესი განათლება საზღვარგარეთ, სრული დაფინანსების შესაძლებლობები და პირადი და კარიერული განვითარების რესურსები. Უფასო რესურსების გარდა ციფრულ ფორმატში ჩვენ ახალგაზრდებს ვთავაზობთ ინდივიდუალური კონსულტაციის სერვისს, სადაც ყველა ახალგაზრდას ვთავაზობთ პერსონალიზირებულ დახმარებას აპლიკაციის ციკლის ყველა სტადიაზე და ვეხმარებით მას სხვა აპლიკანტებისგან დიფერენცირებაში. Ჩვენი საქმიანობის მთავარი მიზანია ხარისხიანი განათლება ყველასთვის ხელმისაწვდომი გავხადოთ.